განაგრძობთ. Mega Show ცეკვავენ ვარსკვლავები იწყება 3 ოქტომბერს იმედის პირდაპირ ეთერში პროექტის პირველი არასაკონკურსო ტური ჩატარდება. ქრონიკაგი ყოველ დღე მონაწილეებს გაგაცნობთ. დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი გიორგი ყიფშიძეს ესტუმრა. როგორ იმზადება მსახიობი პროექტისთვის, ვინ არის მისი მეწყვილე და რა ცეკვა შეასრულებს ის 3 ოქტომბერს? თამარ დარახურიძე გვიამბობს. Sacheli Georgi, Gwari Qipshidze, profesia msakhiobi, asaki 35 წლის. ამჯერად სცენაზე არა მსახიობის, არამედ მოცეკვავის როლში წარსდგება. ნაცნობი თუ უცნობი პერსონაჟების მაგივრად კი რუმბას, ჩარჩაჩას, პასადობლის და ჯაივის საკმაოდ რთული ლეთებს წარმოადგენს. გიორგი ყიფშიძე ცეკვავენ ვარსკვლავების მესამე სეზონის კიდევ ერთი მონაწილეა. ამბობს, რომ ამ პროექტში მონაწილეობა სიამოვნებით დათანხმდა, მხოლოდ იმიტომ, რომ ცეკვა უყვარს. ძალიან ახლოს არის ჩემ საქმესთან და რასაც არ უნდა მივახჭე, თუმცა გამარჯობა მინდა და ყოველ შემთხვევაში გამარჯობა, რა თქმა უნდა. როგორც არ უნდა წავიდეს შემდგომში, ხო, ჩემი ამბავი ამ პროექტში, ყველა მხრივ მე ეს გამომადგება, ის გამოცდილება, რასაც ახლა მე გავდივარ. უკვე დაიწყო რეპეტიციები პროექტში. გიორგი ყიფშიძეს პარტნიორობას ჯულიანა პარტნარი გაუწევს. მოთხოვნი მასწავლებლები რო არის, ხო ისე? მოთხოვნი პარტნიორი ყავს თვითონ ძალიან მაგარი მუსიკოა, აი პილორიქში რომ მითხეს, რომ ვისანეთა ფიცეკები, მოკლედ ჯულიანასთან უეჩოლო. ცეკვას, ანუ ვიზნობს კარგად ხასიათს და ხვდება რეალია როგორ უნდა გააკეთოს და ზოგჯერ ანუ შეიძლება შეიძლება რაღაც მონაკვეთი, მაგრამ იმდა კარგად იგრძნობს მუსიკას, რომ იმპროვიზაცია გააკეთოს და გააგრძელებს ცეკვას. გიორგი ყიფშიძე ამჯერად მოცეკვავის ამპლუაში შეეცდება, რომ პირველ სამეულში მოხვდეს. არგია პროექტში მონაწილე ვიქნები რა, ძალიან კარგი და ძალიან საინტერესო შევსავალი. შევეცდები პირველ სამეულში გავიდე. სანამ სამეულში მოხდება, გიორგი ყიფშიძის პირველ ცეკვას განსაკუთრებით მისი შვილი ელოდება. ჩემი შვილი გიზგავს ეპლაკატები თუნდა მოვიდე და ძალიან მეორე ჩემი ახლობლები ყველა აპირებენ იქ, მე ხო ბილეთი მექნება, მე თვითონ ყველას გექნება, თუ არ ვიცი, ამ მეკუთვნის, მაგრამ რაღაცას გიზგავს. 3 ოქტომბერს ცეკვავენ ვარსკვლავები იმედის პირდაპირ ეთერში უკვე მესამედ დაიწყება. პასადობლი კი იქნება ის პირველი ცეკვა, რასაც გიორგი ყიფშიძე პროექტის არასაკონკურსო ტურში შეასრულებს.